დიდი ოცეულის სამიტი წელს ინდონეზიაში გაიმართა. მთავარი თემა რუსეთის ომი უკრაინაში და მისი გავლენა გლობალურ ეკონომიკაზე იყო. სამიტი 15 ნოემბერს დაიწყო და რუსეთს საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი წარმოადგენდა. მხოლოდ ერთი დღე. Summit's პარალელურად 15 ნოემბერს რუსეთის არმიამ ომის დაწყებიდან უკრაინაზე ყველაზე მასშტაბური სარაკეტო თავდასხმა განახორციელა გარდა საცხოვრებელი რაიონებისა თავდასხმის ეპიცენტრში კვლავ სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტები მათ შორის ენერგოსადგურები აღმოჩნდნენ ასევე მასობრივმა სარაკეტო შეტევამ საფრთხე შეუქმნა ორ ატომურ ელექტროსადგურს ხმელნიცკსა და როვნოში უკრაინაზე მასშტაბური საჰაერო თავდასხმისას რაკეტა აფეთქდა ნატოს წევრ პოლონეთში დაიღუპა ორი ადამიანი. თავდაპირველი მედიით გავრცელებული ინფორმაციით პოლონეთის ტერიტორიაზე რუსეთის მიერ ნასროლი რაკეტა ჩამოვარდა, მოგვიანებით კი გავრცელდა ინფორმაცია, რომ შესაძლოა აფეთქება უკრაინის ანტისაჰაერო თავდაცვის სისტემის რაკეტის აფეთქებას მოყოლოდა. პოლონეთის პრეზიდენტმა ანჯეი დუდამ პოლონეთში რაკეტის ჩამოვარდნა უბედურ შემთხვევად შეაფასა. ბოლო ცნობებით შემთხვევასთან დაკავშირებით გამოძიება რამდენიმე ვერსიით ჩატარდება. თემაზე უფრო ვრცლად ვისაუბრებთ ანალიტიკოს დავით ბრაგვაძესთან ერთად. დავით, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმები ჰეშთეგის მაყურებლებს. დავით, საუბარი უნდა დავიწყოთ ინდონეზიაში გამართული დიდი ოცეულის შეხვედრით. თუ ერთგვარად რომ მიმოვიხილოთ, რა მოხდა ამ ორი დღის განმავლობაში 15-16 ნოემბრის ფარგლებში, თავდაპირველად რა მოლოდინები იყო და როგორ განვითარდა შემდეგ პროცესები, აზრთა სხვადასხვაობა და პერიოდულად იცვლებოდა ცნობები, მაგალითად იმის შესახებ, მიიღებდა თუ არა რუსეთის პრეზიდენტი მონაწილეობას G20 სამიტის ფარგლებში, საბოლოოდ სერგეი ლავროვი იმყოფებოდა სამიტზე მხოლოდ ერთი დღით. ასევე საინტერესოა, რომელი ქვეყნის ლიდერები შეხვდნენ უშუალოდ ერთმანეთს. მაგალითად, ჩინეთის და ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერები შეხვდნენ, როგორც ვიცით, და ისაუბრეს ბირთვულ უსაფრთხოებაზე. რომ შევაჯამოთ, მაგალითად, ორი დიდი სახელმწიფოს ლიდერების შეხვედრა დააზღვევს თუ არა ბირთვულ უსაფრთხოებას, დავიწყოთ და მიუყვეთ მოკლედ ამ მნიშვნელოვანი ორი თარიღის შეჯამებას. ხო, საკმაოდ ვრცელი კითხვაა, თუმცა ვეცდები, რომ მაქსიმალურად მოკლედ და ამავე დროს შეძლებისდაგვარად ამომწურავად გიპასუხოთ. რაც შეეხება პუტინის ჩასვლა არ ჩასვლას, ნუ მაინც ალბათ მოლოდინი ისეთი იყო, რომ ის ამ სამიტში მონაწილეობას არ მიიღებდა, ვინაიდან მოუწევდა ძალიან მწვავე კრიტიკის მოსმენა მსოფლიოს ლიდერების მხრიდან და იმ ფონზე, როდესაც წინა პერიოდში მან უკვე ასეთი კრიტიკა მისი მოკავშირეებისგან მიიღო, მათ შორის ისეთი ქვეყნებისგან, რომლისგანაც ალბათ ყველაზე ნაკლებად ელოდა, ძნელი სავარაუდო იყო, რომ ამ გამოწვევას დათანხმებოდა რუსეთის პრეზიდენტი და წასულიყო ინდონეზიაში, რაც ნუ პრინციპში დადასტურდა კიდეც და ის იქ არ გვინახავს. ნახეთ, სერგეი ლავროვი მისმა ჩასვლამაც გარკვეული ესე რაღაც ჭორები თუ რა ვიცი რა რაღაცები გამოიწვია, სხვადასხვა ინფორმაციები ვრცელდებოდა მის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, რომ ის ჰოსპიტალში მოხდა, რაც მე მოგვიანებით უარყვეს და ჩაწერეს რაღაც ვიდეო, ხო, რაც ნახეთ სასტუმროდან, სადაც ეს ანტიამერიკანისტი ლავროვი გაწყობილი იყო მთლიანად ამერიკული აქსესუარებით, საათებით, მობილური ტელეფონებით და მაისურიც კი ამერიკელი დიზაინერის ეცვა, რაც ნუ დიდი განხილვის საგნად იქცა. ერთი შეხედვით უმნიშვნელო დეტალები ყველაზე მეტი განხილვის საგნად იქცა და ლავროვიც ხო არ დასწრებია პრინციპში თავარ მოვლენას, ერთ-ერთ თავარ მოვლენას, რაც G20 სამიტზე იყო, რაც იყო ვოლოდიმირ ზელენსკის მიმართვა სამიტის მონაწილე ქვეყნების ლიდერებისადმი, ვიდეო მიმართვა. და მნიშვნელოვანია აქ ის, რომ ზელენსკი G19-ს მიმართავდა პრინციპში და არა G20-ს, რითიც ალბათ ხაზს უსვამდა იმას, რომ რუსეთი არ იმსახურებს ასეთ გაერთიანებაში ყოფნის უფლებას. ბევრი საინტერესო მოვლენა დაემთხვა პარალელურად ამ ყველაფერს და იყო გარკვეული შეხვედრები, რაც თქვენც აღნიშნეთ, რომელთაგან გამორჩეული ალბათ მართლაც იყო სიძინპინისა და ჯო ბაიდენის შეხვედრა, რომელზეც ხაზგასმული იქნა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მხრიდან, რომ ამერიკა რჩება
ერთი ჩინეთის პოლიტიკის მხარდამჭერად და ამ მიმართულებით ის თავისი პოზიციის გადახედვას არაპირებს, თუმცა ამავე დროს ეწინააღმდეგება სტატუს-კოს ძალისმიერი მეთოდებით შეცვლას ტაივანის საკითხზე. და ნუ როგორც ჩინურმა მხარემ გაავრცელა მოსაზრება, იქ სი ძინპინმა მკაფიოდ დააფიქსირა, რომ წითელი ხაზია ტაივანის საკითხი პეკინისთვის. ეს იყო ძირითადი გზავნილები ამ საკითხზე და ნუ იყო კი შეთანხმება იმაზეც, რომ ბირთული ომი, ან ორივე ლიდერი თანხდება, რომ ბირთული ომი მსოფლიოში არასოდეს უნდა მოხდეს, რაც რამდენად შეაკავებს პოტენციურ ბირთულ საფრთხეს უკრაინასთან დაკავშირებით, ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ იქ სი ძინპინზე და ბაიდენზე მეტად სხვა ადამიანი წვეთს ამ იარაღის გამოყენება არ გამოყენების საკითხს. და ანალიტიკოსები ახლა თვლიან, რომ ბირთული, ასე ვთქვათ, ბირთული იარაღის გამოყენების ალბათობა, ნუ აქ ძირითადად ტაქტიკურ ბირთულ იარაღს ახსენებენ ხოლმე, გაზრდილია ომის დაწყების პერიოდთან შედარებით. თუ ადრე ამბობდნენ, რომ ამის ალბათობა სადღაც 3-5% იყო, ეხლა ასახელებენ 20-25% დაახლოებით, რომ ამის შანსი არსებობს იმ ფონზე, როდესაც, ასე ვთქვათ, რუსეთი ვერ აღწევს ფრონტზე წარმატებას და ხდება მისი მხრიდან გარკვეული ტერიტორიების დატოვება და უკრაინის მხრიდან ამ ტერიტორიების გათავისუფლება, დეოკუპაცია. სხვა შეხვედრებიდან ალბათ უნდა გამოვყოთ ის რაღაც ნახევრად ფორმალური, უფრო არაფორმალური გასაუბრება სი ძინპინსა და კანადის პრემიერ-მინისტრ ჯასტინ ტრუდო შორის, სადაც მან უსაყვედურა, შეიძლება ითქვას, დატუქსა კიდეც კანადის პრემიერ-მინისტრი, რომ მასთან საუბრის შინაარსი, ასე ვთქვათ, სრულყოფილად მოხდა ღია წყაროებში, რაც მიუღებელია და ეს ორ ქვეყანას შორის ნდობის გაჩენას ხელს არ უწყობს. და პირველ თუ შემდგომში დიალოგის გაგრძელება სურთ ჩინეთსა და კანადას, პირველ რიგში საჭირო უნდა შეთანხმდნენ პრინციპებზე, რომლის მიხედვითაც ისინი იმოქმედებენ, რომ მსგავსი რამ არ განმეორდეს. და ნუ პრინციპში ჩვენ ვერ ვნახეთ რაღაც ადეკვატური პასუხი ტრუდოს მხრიდან ამ ყველაფერზე. და ასევე ალბათ, ძალიან ალბათ კი არა, ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ G20-ის ფარგლებში ვნახეთ G7-ის შეკრება კიდევ, ხო? პოლონეთში ჩამოგდებული რაკეტის გამო G7-ის ლიდერები შეიკრიბნენ, ასე ვთქვათ, სახელდახელო სპონტანურად და იმსჯელეს იმის თაობაზე, თუ რა ზომები უნდა მიეღოთ ამ ინციდენტთან დაკავშირებით. დავით, დიახ, ჩვენი საუბრის თემის ნაწილი ეს საკითხიც არის, მოვლენებით ერთგვარად დახუნძლული პერიოდი იყო და საინტერესოა, რომ მაშინ, როდესაც ზელენსკი სიტყვით გამოდიოდა და 15 ნოემბერს, როდესაც დაიწყო სამიტი, პარალელურად მასშტაბური შეტევა იყო უკრაინის ტერიტორიაზე, როგორც კიევში, ასევე სხვა ქალაქებში. და გარდა იმისა, რომ მნიშვნელოვანია მიმოვიხილოთ, თუ ზელენსკიმ სიტყვით გამოსვლის დროს 10-პუნქტიანი სამშვიდობო გეგმა, როგორი გეგმა წარადგინა, ასევე მეორე ფაქტი, რას გვეუბნება ის მასობრივი შეტევა უკრაინაზე, რაც ვიხილეთ სწორედ დიდი ოცეულის შეკრების პირველ დღეს, და ეს ყველაფერი რაზე მეტყველებს? ხო, ეს შეტევა ალბათ იყო ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური შეტევა, რაც კი ყოფილა ომის დაწყების მომენტიდან. ეს მეტყველებს ერთადერთ რამეზე, იმ დროს, როდესაც რუსეთი ვერ აღწევს, მე არ მინდა რაღაც სამხედრო ტაქტიკურ საკითხებში შესვლა, ვინაიდან ეს ნაკლებად არის ჩემი კომპეტენციის სფერო, მაგრამ ძალიან თვალნათელია, რომ როდესაც რუსეთი ვერ ახერხებს წარმატების მიღწევას ვერც საომარ ფრონტზე და ვერც დიპლომატიურ ფრონტზე, ამ დროს ის გარკვეულწილად რაღაც ამ ბარბაროსული შურისძიების იარაღად იყენებს ხოლმე, მასობრივ დაბომბებს უკრაინული ქალაქებისა და მშვიდობიანი მოსახლეობის. ეს არ იყო პირველი შემთხვევა, თუმცა იყო ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური შემთხვევა ომის დაწყების დღიდან დღემდე. რაც შეეხება ზელენსკის სამშვიდობო ინიციატივას და მის გეგმას, ჩემთვის ძნელია დღეს იმის მე შემიძლია შევაფასო ის, როგორც, ასე ვთქვათ, ადეკვატური უკრაინის პოზიციებიდან ის ყველაფერი, რა რედისი მიღწევა ზელენსკის სურს, მაგრამ მე არ ვიცი, რამდენად პერსპექტიული შეიძლება იყოს ეს გრძელვადიანი მშვიდობის მიღწევის კუთხით და რამდენად
შესაძლებელია უკრაინამ და დასავლეთმა კოლექტიურად აიძულონ რუსეთი წავიდეს მსგავს შეთანხმებაზე იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან ვიწრო თემატურ საკითხებზე არსებულ შეთანხმებებსაც რუსეთი ამ შეთანხმებიდან რუსეთი გადის, მაგრამ ამ შემთხვევაში არ ვთქვათ, რომ არღვევს, იმიტომ რომ პირდაპირ ამბობს, რომ ის გადის ამ შეთანხმებებიდან. მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს ეგრეთ წოდებული მარცვლეული შეთანხმება, რომელიც თურქეთის პრეზიდენტის შუამავლობით იქნა მიღწეული და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო არამხოლოდ უკრაინისთვის, არამედ მესამე ქვეყნებისთვისაც, რომელსაც ჭირდებათ უკრაინული ნედლეული. მნიშვნელოვანი იყო ეს შეთანხმება თურქეთისთვისაც, როგორც ეკონომიკური, ასევე სხვა სიმბოლური კუთხითაც, რომ მან შეძლო ერთადერთმა ძალამ პრინციპში დღემდე თურქეთის პრეზიდენტმა მოახერხა და გარკვეული შეთანხმების მიღწევა შეუწყო ხელი ომში მყოფ ქვეყანას შორის. თუმცა დღეს ეს შეთანხმებაც პრაქტიკულად რუსეთის მხრიდან ანულირებულია, ამიტომ ამ კუთხით რაიმე პერსპექტივაზე საუბარი ამ გადასახედიდან ჯერჯერობით მე მიჭირს, ალბათ საჭიროა, რომ დავილოდოთ მოვლენების განვითარებას და უფრო მკაფიო გახდება შემდგომში რამ სად გადის ის ზღვარი, როდესაც რუსეთი ასე ვთქვათ მზად იქნება მსგავს შეთანხმებაზე წავიდეს უკრაინასთან და არამხოლოდ უკრაინასთან, ზოგადად დავით, ამ ყველაფრის გათვალისწინებით კითხვები მომრავლდა, განსაკუთრებით ბოლო დღეების განმავლობაში, მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ რაკეტა ჩამოვარდა პოლონეთის ტერიტორიაზე. თავდაპირველად განსხვავებული ვერსია გავრცელდა და ამ ეტაპისთვის სხვადასხვა მიმართულებით დაიწყება გამოძიება, თუმცა პოლონეთის პრეზიდენტმა ბოლო ინფორმაციით თქვა, რომ ადგილი ჰქონდა უბედურ შემთხვევას. უნდა გკითხოთ ამ აფეთქების შესახებაც, თუ რა ვერსიებია, ასე ვთქვათ, საყურადღებო, საგულისხმო და როგორ შეიძლება აისახოს ეს აფეთქება და ეს შემთხვევა რუსეთის ომზე უკრაინაში. კი ბატონო, მნიშვნელოვანი მოვლენა იყო ცალსახად. მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ პირველად ამ ათვის განმავლობაში შეეხო ეს ომი უშუალოდ ნატოს წევრი სახელმწიფოს ტერიტორიას და ეს იყო არა მხოლოდ ის, რომ სადღაც რაღაც აფეთქდა, ამას მოყვა მსხვერპლიც, რაც ძალიან სამწუხარო იყო და ამის გამო ეხა ბევრი ვერსია გავრცელდა თავდაპირველად. ნუ ცალსახად ცხადია, რომ თავდაპირველად ყველა მიფიქრა, რომ ეს მოხდა, ანუ შეცდომა იყო რუსული მხრიდან და მათ შემთხვევით დაბომბეს უკრაინულის ნაცვლად პოლონური ტერიტორია, რაც ფორმალურად, რა თქმა უნდა, იძლეოდა ჯერ ნატოს მეოთხე და შემდეგ მეხუთე მუხლის ამოქმედების საშუალებას. თუმცა მაშინვე, მიუხედავად იმისა, რომ პოლონეთის პრეზიდენტმა პირველად ვერსიად დაასახელა, რომ ეს იყო რუსული რაკეტა და ეს იყო დაბომბვა რუსეთის მხრიდან, პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა სიმშვიდისკენ მოუწოდა მაშინვე მოსახლეობას და უთხრა, რომ ამ შემთხვევაში აჩქარება და ემოციებს აყოლა არ ღირდა. ნატოს მეოთხე პუნქტი პრინციპში ამუშავდა, რაც გულისხმობს ასეთი ინციდენტების დროს კონსულტაციების დაწყებას და ეს კონსულტაციები ჩვენ ნახეთ როგორც G20-ის ფარგლებში G7-ის შეკრების კუთხით, ნახეთ სატელეფონო ზარები სხვადასხვა ლიდერებთან პოლონეთის პრეზიდენტის, შესაბამისად ეს მექანიზმი ჩაირთო. შემდგომში გავრცელდა ვერსია, რომ რუსული რაკეტების ჩამოგდების პროცესში უკრაინულმა ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემამ, ასე ვთქვათ, ან შეცდომა დაუშვა, ან შეცდომით ჩამოვარდა მოკლედ პოლონეთის ტერიტორიაზე და აქვე ძალიან მკაფიოდ და ძალიან ხაზგასმულად ითქვა. მათ შორის იმ პოლიტიკოსებისგან, ვისგანაც ყველაზე ნაკლებად ელოდნენ ამას, და მათ შორის პირველ რიგში ალბათ უნდა მოვიაზროთ გერმანიის კანცლერი ოლაფ შოლცი, შოლცმა პირდაპირ თქვა, რომ არ აქვს მნიშვნელობა რაკეტის წარმომავლობას, დამნაშავე ნებისმიერ შემთხვევაში რუსეთია, იმიტომ რომ არა რუსეთის თავდასხმა უკრაინაზე არ იქნებოდა მსგავსი ინციდენტი არც პოლონურ მიწაზე და ნებისმიერ შემთხვევაში პასუხისგებლობა ამაზე ეკისრება რუსეთს.
ბოლომდე დღესაც არ ვიცით, ყოველ შემთხვევაში ბოლო განახლება რაც ნახეთ ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით 100%-იანი სიზუსტით ახლა არავინ გვეუბნება, უფრო მეტად დამაჯერებელი ვერსია ამ მომენტისთვის, რომ ეს იყო უკრაინული ჰაერის საწინააღმდეგო თავდაცვა, თუმცა ეს არ არის 100%-ით დადასტურებული ვერსია, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ამის დადასტურების შემთხვევაშიც ეს არ აისახება არც უკრაინის სამხედრო დახმარებაზე, გულისხმობ ნეგატიურად, შეიძლება პოზიტიურად აისახოს კიდეც და არ აისახება ზოგადად უკრაინის ხელისუფლებისა და დასავლეთის ურთიერთობებზე. დავით, ბევრი ვერსია ვრცელდება, როგორც აღნიშნეთ, და არის ასე ვთქვათ კონსპირაციული ვერსიაც, რომ რუსული რაკეტა იყო და ესკალაციის თავიდან ასაცილებლად ეს ცნობები არ გაჟღერდა ოფიციალურ ვერსიაში. საინტერესოა თქვენი მოსაზრება ამ ვერსიასთან დაკავშირებითაც და ასევე უკვე ერთგვარი შეჯამების სახით, რა როგორ შეიძლება გაგრძელდეს. ვიცით, რომ უკვე სამთარი ახლოს არის, ძირითადად შეტევები მიმდინარეობს სტრატეგიულ და მნიშვნელოვან ობიექტებზე და უკრაინაში არის ძალიან დიდი გამოწვევა, არ არის ელექტროენერგია, იბომბება ქალაქები, ჰუმანიტარული კატასტროფა და კრიზისია. შესაბამისად, როგორ შეიძლება ეს ყველაფერი გაგრძელდეს და დასრულდეს, ამის შესახებაც რომ გვითხრათ. იბატონო, როგორც ვთქვი, ჩვენ დრო ნელ-ნელა იწურება, ამიტომ მაქსიმალურად მოკლედ ვეცდები გიპასუხოთ. რა შეეხება კონსპირაციულ თეორიებს, მე ზოგადად კონსპირაციული თეორიები არ მიყვარს, ამ შემთხვევაშიც არ გავიზიარებ მაგ შეხედულებას გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ პოლონეთში დღეს ჩვენ რა პოლონეთს ყავს დღეს ხელისუფლება, რომელიც ძალიან რადიკალურად არის განწყობილი რუსეთის მიმართ და შემთხვევითი არ იყო ანჟეი დუდას პირველი განცხადება, რომელმაც პირდაპირ ხელი დაადო რუსეთს გამოძიების დაწყებამდე და მე არ მგონია, რომ პოლონეთის ეს ხელისუფლება რუსეთთან ამ ტიპის დათმობაზე წავიდეს. ამავე დროს ჩვენ არ უნდა დავგავიწყდეს ისიც, რომ ეს ხელისუფლება არის, ასე ვთქვათ, კაჩინსკის გუნდს წარმოადგენს, იმ კაჩინსკის, რომელიც პრინციპში ღიად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსეთის ხელისუფლება მოკლა მთავრობისა და პარლამენტის არაერთ წევრთან ერთად. კაც სმოლენსკის ტრაგედია ყველას გვახსოვს რამდენიმე წლის წინ, შესაბამისად და დღეს არის ის მომენტი პოლონეთისთვის, როცა ამ ყველაფრისთვის შურისძიების საშუალებაც გაჩნდა. ამიტომ მე არ ვთვლი, რომ პოლონეთის ხელისუფლება, რომელიც ძალიან რადიკალურად არის, რადიკალურად ანტირუსულია, შეიძლება დათანხმდეს იმას, რომ დამალოს რუსული კვალი მსგავსი ტიპის ინციდენტებში. და მეორე მხრივ, ამ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ზოგადად ასეთი მოქმედება საკმაოდ სახიფათოა და ძალიან ძიმე იქნება მისი პოლიტიკური ფასი. იმ შემთხვევაში, თუ დადასტურდა, რომ ეს იყო რუსული რაკეტა და განზრახ დაიმალა პოლონეთის ხელისუფლების მხრიდან და დასავლეთის მხრიდან იმისთვის, რომ დაუშვა და არამოქმედებულიყო ნატოს მეხუთე მუხლი რუსეთის წინააღმდეგ, ეს ძალიან დიდი მორალური და პოლიტიკური ზარალის მომტანი იქნება და ზიანის მომტანი როგორც პოლონეთის მოქმედი ხელისუფლებისათვის, ისე კოლექტიური დასავლეთისთვის. ამიტომ მე ამ ვერსიას არ მივიჩნევ რაციონალურად ამ შემთხვევაში. რა შეეხება ზამთარს, ცხადია, რომ ზამთარი იქნება ძალიან რთული, არამხოლოდ უკრაინელებისთვის, ევროპელებისთვისაც კი შეიძლება იყოს რთული. ეს ზამთარი, რომელიც უკვე დადგა პრინციპში ჩრდილოეთ ევროპაში და ჩრდილოეთ ქვეყნებში, უკრაინის შემთხვევაში ეს სურათი განუზომლად უფრო მძიმეა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ბოლო კვირების განმავლობაში რუსეთი მიზანმიმართულად ანადგურებს უკრაინის ენერგეტიკულ ინფრასტრუქტურას, მიზანმიმართულად ესხმის თავს ზუსტად იმ ობიექტებს, რომლებიც უზრუნველყოფენ ენერგოუსაფრთხოებას უკრაინისა და მის მიწოდებას, ენერგეტიკული რესურსების მიწოდებას უკრაინის მოსახლეობისთვის. შესაბამისად, ჰუმანიტარული კრიზისიც სახეზია და მისი გამწვავების ალბათობა საკმაოდ მაღალია, თუმცა მე იმ კუთხით რო შევხედოთ, ესეთი ტიპის ტაქტიკა რუსეთის მხრიდან შეძლებს თუ არა უკრაინელთა წინააღმდეგობის გატეხვას, მე ვთვლი, რომ ვერა, იმიტომ რომ 10-თვიანი ბრძოლის შემდეგ შეუძლებელია ეს ხალხი, რომელმაც ხერსონში ამხელა ამდენთვიანი ოკუპაცია გამოიარა, ასევე უდენოდ უცხლოდ და რა ვიცი, ყოველგვარი რესურსების გარეშე, ან ის რაც ხდება დღეს
რუსეთის მიერ დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მე არ მგონია, რომ ეს ხალხი ამ წინააღმდეგობამ გატეხოს, თუმცა ამ ტაქტიკამ გატეხოს უფრო სწორად ეს წინააღმდეგობა, თუმცა ზამთარი რა თქმა უნდა იქნება რთული და დასავლეთის როლი ამ შემთხვევაში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, არამხოლოდ იარაღის მიწოდების, არამედ გარკვეული ჰუმანიტარული დახმარების კუთხითაც უკრაინის მოსახლეობისთვის. და მე ვთვლი, რომ რთულად, მაგრამ ამ ზამთარს გადავიდა. და ასევე არ ველი, რომ განსაკუთრებით აქტიური იქნება საბრძოლო მოქმედებებით ზამთრის პერიოდში და რაღაც მომავალში ამ ზამთრის პერიოდში ვნახავთ რაღაც განსაკუთრებულ ტერიტორიულ ცვლილებებს ერთიან მეორე მიმართულებით. მადლობა დავით გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავით ბრაგვაძე ანალიტიკოსი იყო ჩვენ სტუმარი. ვსაუბრობდით დიდი ოცეულის სამიტის შესახებ და ასევე უკრაინაში რუსეთის ომის მიმდინარეობის შესახებ.